განვლილი ლექციების ცვლილებისას ჩვენ გავეცანით გალაქტიკათა აქტიური გულების 4 სხვადასხვა კლასს: კვაზარებს, ზეიფერტის გალაქტიკებს, პლაზარებს და რადიო გალაქტიკებს. როგორც ნახეთ, მათ გააჩნიათ ბევრი საერთო თვისება, მაგრამ ასევე მათ შორის არსებობს მნიშვნელოვანი განსხვავებებიც. ბუნებრივი აიბადება კითხვა, რატომ ხედავთ ზოგიერთ მათგანს როგორც ფართოხაზებიან გალაქტიკას, ზოგს კიდევ როგორც ლაცერტიდებს, რომლებიც წარმოადგენენ პლაზართა ქვეკლას, რომელთა სპექტრი პრაქტიკულად ხაზები არც კი დაიგვირვება. აი რატომ გვაქვს მაგალითად ასეთი ექსტრემალური განსხვავებები. და საინტერესოა, გვაქვს თუ არა საქმე ერთი და იმავე ობიექტებთან, რომლებიც სხვადასხვა მხრიდან დაიგვირვება. ანუ მათ თვისებებს შორის განსხვავება გამოწვეულია მხოლოდ მათი განსხვავებული ორიენტაციით შესვლა. თუ მართლაც საქმე გვაქვს მათ შორის არსებულ ფუნდამენტურ სხვაობებთან, ამ შეკითხვებს რო პასუხი გავსცეთ, ჩვენ განვიხილოთ გალაქტიკათა აქტიური გულების შინაგანი სტრუქტურის ზოგადი სქემა, რომელიც კვლევართა აზრით საერთო უნდა იყოს ყველა ტიპის აქტიური გულისათვის და ხშირად ხმარობენ ტერმინს უნიფიკაციური მოდელი. კერძოდ, აქტიური გულის ცენტრში უნდა იმყოფებოდეს ზე მასიური შავი ხვრელი, რომლის მასა და დიაპაზონი საკმაოდ ვრცელია. სხვადასხვა შეფასებები უჩვენებენ შავი ხვრელის მასებს დაწყებული რამდენიმე მილიონიდან დამთავრებული რამდენიმე მილიარდი მზის მასით. და როგორც ასეთი აქტიური გულის მოვლენა სწორედ დაკავშირებული უნდა იყონ მათი ყოფნით გალაქტიკის წიაღში. ისინი ახდენენ, ბუნებრივია, მათი გარემომცველი გალაქტიკური მასების, ყაზი იქნება ეს თუ ვარსკვლავები, მიტაცებას. და ეს შავი ხვრელი გარემოცული არის მცირე ზომის ეგრეთ წოდებული აკრეციული დისკების მეშვეობით. და სწორედ მათი გავლით უნდა ხდებოდეს ნივთიერების მიწოდება შავი ხვრელისადმი და მისი შთანთქმა. მაგრამ კვლევართა მოსაზრებით არ ხდება მთლიანი მასის ჩაღლაპვა შავი ხვრელის მიერ და მათი ნაწილი გაითხორცნება ურთიერთსაპირისპირო მიმართულებით საკმაოდ მცირე სხეულოვანი კუთხის ფარგლებში, ულტრარელატივისტური, ანუ სინათლის სიჩქარესთან საკმაოდ მიახლოებული სიჩქარეებით. გარდა ამისა, ჩვენ ასევე უნდა გვქონდეს საკმაოდ მკვრივი ღრუბლები შავი ხვრელისა და აგრესიული დისკის გარშემო უხეში შეფასებებით, რომელსაც ერთი პარსეკის ფარგლებში, რომლებიც საკმაოდ დიდი სიჩქარით უნაბრუნავდნენ შავი ხვრელის გარშემო. და სწორედ ისინი შთანთქავენ რა, მაგალითად აგრესიული დისკიდან და ჯეტის შიდა ნაწილიდან წამოსულ გამოსხივებას, განიცდიან იონიზაციას და შემდეგ იძლევიან გამოსხივებას ემისიურ ხაზებში. სწორედ მათ უნდა შეესაბამებოდნენ კვაზარებსა და ზეიფერტის გალაქტიკებში დაკვირვებული ფართო ემისიური ხაზები, რომლებიც შეესაბამებიან რამდენიმე ათასეული კილომეტრ წამის სიჩქარით მოძრაობას. უფრო მოშორებით უნდა მდებარეობდნენ შედარებით
გაიშვიათებული ღრუბლები გაზებისა, რომლებიც ცენტრის გარშემო შედარებით მცირე სიჩქარეებით მოძრაობენ, რამდენიმე ასეული კილომეტრ წამი. Და ისინი პასუხისგებელი უნდა იყვნენ აქტიურ გულების სპექტრებში დაგვირებულ ვიწრო ემისიურ ხაზებზე. გარდა ამისა, აქტიური გული ასევე უნდა მოიცავდეს უპირატესად ტოროვანი მასებისაგან შემდგარ თორისებრ წარმო, ანუ ბუბლიკისებურ წარმონაქმს. და რომ სწორედ იგი მას შემდეგ, რაც ახდენს ცენტრალური არეებიდან წამოსული გამოსხივების თანთქმას, უნდა წარმოშობდეს ინტენსიურ გამოსხივებას სპექტრის ინფრაწითელ უბანში, რაც მართლაც დაიკვირვება. ბევრ აქტიურ გულის შემთხვევაში და მისი გარე რადიუსი იმავე რიგისა უნდა იყოს, რაც გვაქვს ვიწრო ზოლოვანი გამოსხივების წარმომშობი ღრუბლების შემთხვევაში. მოცემულ ილუსტრაციაში უფრო ფართო კადრით ნაჩვენები არის ცენტრში არსებული ჰიპოთეტური შავი ხვრელი, მის გარშემო არსებული აგრესიული დისკი, რომლის გავლითაც სპირალურ ორბიტაზე უნდა მოძრაობდეს გაზის მასის კონკრეტული ელემენტი, რომელიც თანდათანობით კარგავს იმპულსის მომენტს და უახლოვდება შავი ხვრელის საზღვარს, ანუ მოვლენათა ჰორიზონტს. და როგორც უკვე აღვნიშნეთ, აქტიურ გულებში არ უნდა ხდებოდეს მასების მთლიანად შთანთქმა, და ის ნაწილაკები, რომელიც დააკმაყოფილებენ გარკვეულ პირობებს, უნდა გაითხორცნებოდნენ ცენტრალური არიდან კიდეებისაგან ულტრარელატივისტური სიჩქარეებით, ჯეტების სახით. ხოლო ამ ჯეტების წარმოშობაში და მათ ვიწრო მიმართულ მოძრაობაში, ანუ კოლიმაციაში, პოლევარტა აზრით, ძალიან დიდ როლს უნდა ასრულებდნენ ცენტრში არსებული მაგნიტური ველები. აქ კიდევ ჩვენს მიერ ზემოთქმული მოცემული არის სხვა რაკურსით. კერძოდ, გალაქტიკის ცენტრში არსებული მასები ცენტრიდან გარკვეულ მანძილიდან დაწყებული, რომელსაც ბონდის რადიუსი ეწოდება, უკვე ექცევიან შავი ხვრელის გრავიტაციის ზეგავლენის ქვეშ და უკვე ახდენს მის ჩათრევას, ხატოვნად რო ვთქვათ, მორევში შავი ხვრელი, მაგრამ საწყისი იმ მომენტის არსებობის გამო არ ნებდება ეს გაზის მასა იოლად და იგი მის გარშემო დაიწყებს ბრუნვას. თუმცა სხვა სიჩქარეებით მოძრავი გაზის მასებთან კონტაქტის გამო და პლანტი ხახონის გამო იგი ამ მასებს მომენტს თანდათანობით დაკარგავს. ხოლო მასების ნაწილი კი პირიქით მას შეიძენს და მათ შორის გარკვეულწილად ხდება მომენტების გადანაწილება. საერთო ჯამში ამ პროცესს თან ახლავს ცენტრის მიმართულებით ტემპერატურის თანდათანობით აწევა და ვინაიდან მასების შავ ხვრელთან მიახლოების შედეგად თავისუფლდება გრავიტაციული ენერგია,
რომლები თანაწილი გარდაიქმნება სითბურ ენერგიად და ტემპერატურებმა შეიძლება საკმაოდ მაღალ მნიშვნელობას მიაღწიონ. და შედეგად აკრეციული დისკი უნდა ასხივებდეს საკმაოდ დიდი რაოდენობის ენერგიას. მომდევნო ნახაზზე ჩვენ გამოსახული გვაქვს აქტიური გულების ზოგადი სქემა, უკვე სხვა რაკურსით, რომელზეც უფრო თვალსაჩინო ხდება ტროვანი თორი, რომელიც გაცილებით მცირე ზომის აკრეციული დისკიდან და ჯეტის საწყისი ნაწილებიდან წამოსულ მეტად მაღალი ენერგიის მქონე გამოსხივების შთანთქმას ახდენს, მაგრამ ვინაიდან მისი ტემპერატურა მკვეთრად ნაკლები უნდა იყოს ცენტრალური ნაწილების ტემპერატურაზე, შედეგად ფოტონი გადასხივდება უფრო გრძელ ტალღის სიგრძეებზე და ეს უნდა იყოს ძირითადად ინფრაწითელი დიაპაზონი.